სტომატოლოგია ერთ-ერთი სწრაფად განვითარებადი დარგია მედიცინაში. შესაბამისად, ამ სფეროში წარმატების მიღწევისათვის აუცილებელია ცოდნის მუდმივი განახლება და საკუთარ თავზე განუწყვეტელი მუშაობა. მე გახლავართ ვიქტორია სირგულაძე, აკადემია იდეას დამფუძნებელი. სიამაყი წარმოგიდგენ სასწავლო აკადემია იდეას, რომელიც დაარსდა 2019 წლის 20 ივლისს და წარმოადგენს ექიმთა უწყვეტი პროფესიული განვითარების ცენტრს, სადაც მიმდინარეობს მაღალი კლინიკური ღირებულებების სწავლება, კვალიფიცირებული ევროპაში მიღებული განათლების და პრაქტიკული გამოცდილების მქონე ტრენერების და მოწვეული საერთაშორისო სპიკერების ხელმძღვანელობით. აკადემია იდეაში შეიქმნა სხვადასხვა პროგრამები და კურსები გაიარა უკვე 200-ზე მეტმა ექიმმა. თამამად შეიძლება ითქვას, რომ აკადემია იდეა არის წამყვანი სტომატოლოგიური სასწავლებელი საქართველოში და რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღეს უკვე სტომატოლოგიური განათლების ევროპული ასოციაციის ოფიციალური წევრია. აკადემიის მიზანია კურსების დახმარებით შეიძინოთ გამორჩეული და უნიკალური უნარ-ჩვევები, უმოკლეს დროში დატვირთული პრაქტიკული ნაწილით აიმაღოთ თქვენი კვალიფიკაცია და უკვე სამსახურში დაბრუნებისთანავე გამოიყენოთ მიღებული ცოდნა თქვენს პაციენტებთან. ჩვენი გუნდი მუდამ მზად არის თქვენთან შესახვედრად. ცხოვრებაში დგება დრო, როდესაც ისახავ მიზანს გაიარო კარიერული გზა და გადადგა ნაბიჯი წინ, რაშიც ყოველთვის მიღებული ცოდნა და გამოცდილება გეხმარება. წარმოგიდგენთ სასწავლო აკადემია იდეას, რომელიც გახლავთ პირველი და ერთადერთი მულტიდისციპლინური სტომატოლოგიური სასწავლო აკადემია საქართველოში. აკადემია იდეამ პირველმა ჩაუყარა საფუძველი საფანტომო სწავლებას და მისცა ექიმებს საშუალება ესწავლათ საერთაშორისო სტანდარტების მაღალი კლინიკური ღირებულებების მოდელებზე. კლინიკურ ბაზაზე, რომელიც სრულად არის აღჭურვილი საჭირო აპარატურით, ინსტრუმენტებით და მასალებით. ჩვენთან შეგიძლიათ შეისწავლოთ ხატრული რესტავრაცია, პრეს-კერამიკული რესტავრაციები, ვინირები, ბაზისური და რთული იმპლანტაცია, კომპიუტერული ტომოგრაფია, ქირურგიული ნავიგაციური შაბლონური დაგეგმარების კურსი, პროთეზირება იმპლანტებზე, თანამედროვე ენდოდონტია, ბრენდინგი და მარკეტინგი სტომატოლოგიური კლინიკებისთვის. თითოეული ტრეინინგი აგებულია საუკეთესო საერთაშორისო სტანდარტებზე და ამას ემატება ჩვენი ტრენერების მდიდარი პრაქტიკული გამოცდილება. აქ ყველაფერია სწავლისთვის და განვითარებისათვის. მე ლელა დუდუჩავა ვარ, აკადემია იდეას კომერციული დირექტორი. მოგესალმებით, მე გახლავართ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი მამუკა მარგველაშვილი. აკადემია იდეა სტომატოლოგიური განათლების ევროპული ასოციაციის ADE-ის ოფიციალური წევრი გახდა, რაც უპრეცედენტო ფაქტს წარმოადგენს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ DST-ს და ყოფილ DST ქვეყნებში და მთელ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებშიც კი. ყველაფერი კი იმით დამსახურებაა, რომ აკადემია იდეა აკმაყოფილებს საერთაშორისო განათლების სტანდარტებს. სტომატოლოგთა განათლების ევროპული ასოციაცია ADE ევროპის რეგიონში ყველაზე მასშტაბური სტომატოლოგიურ საგანმანათლებლო საქმიანობას ახორციელებს. იგი წარმართავს და არეგულირებს ევროპაში დიპლომამდელ და დიპლომის შემდგომ უმაღლეს სტომატოლოგიურ საგანმანათლებლო პროცესებს. ასოციაცია ADE აერთიანებს ევროპის ყველა ქვეყნის წამყვან უნივერსიტეტებს, სტომატოლოგიურ სასწავლო-კვლევით ცენტრებს, სტომატოლოგიურ უმაღლეს სკოლებს და სხვადასხვა დარგის საერთაშორისო ასოციაციებს. ასოციაცია ADE იღებს პასუხისმგებლობას, რომ ხელი შეუწყოს ასოციაციაში გაერთიანებული საგანმანათლებლო ცენტრების მაღალი სტანდარტების შენარჩუნებას და კიდევ უფრო განვითარებას. ხელს უწყობს სტომატოლოგიის განვითარების პოპულარიზაციას, აქტიურად იღებს მონაწილეობას, შესთავაზოს სტუდენტებს და ლიცენზირებულ ექიმებს გასვლითი პროგრამები. 1975 წელს ჩამოყალიბდა სტომატოლოგთა განათლების ევროპული ასოციაცია ADE და ამ 45 წლის მანძილზე მოიპოვა ისეთი ავტორიტეტი და დამსახურება, რომ დღემდე ასოციაცია აერთიანებს 55 ქვეყნის 200-ზე მეტ უნივერსიტეტს. ჩვენთვის დიდი პატივია, რომ სტომატოლოგიური განათლების საერთაშორისო აკადემია გახდა აღნიშნული ასოციაციის სრულყოფილი წევრი.